რომ აუკვირა ჩვენ კიდევ მოვისმენთ განცხადებებს ამ საქმესთან დაკავშირებით. ახლა კი კახა ბენდუქიძე, რომელიც ლონდონში გარდაიცვალა. ისი პერსონა და რეფორმების საკამათო და ზოგიერთისათვის მიუღებელი იყო. პირადი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ ჩემზე მან პრინციპული, ენერგიული და მსოდნე ადამიანის შტაბეჭდილება დატოვა, თუმცა ზოგჯერ ის ცდებოდა ზრდილობის ფარგლებს, რთული ოპონენტი და რესპონდენტი გახლდათ. ჩემი ოცნება იყო მაგალითად, რომ ბიოლოგიი რო ვარ, ველოდებოდი იმ დღეს, როცა დაგვიბარებდა ეს ჩვენ ბიოლოგებთან, ძალიან ცოტანი ვართ, ათნი ვართ სულ და დაგვიბარებდა და გვეტყოდა, რომ აი მე ესე ვაკეთებდი და თქვენ გირჩევთ, რომ ესე გააკეთოთ და აი ყველა სიტყვა ვიცოდი, რომ იქნებოდა ჩემი ძალიან დიდი გამოცდილება და არ დასცალდა არც მას და არც ჩვენ. სტუდენტები ამოცნებას ვეღარ აიხდენენ. მაგრამ აგრარულ უნივერსიტეტში ამ ბავშვებმა კახა ბენდუქიძის ოცნება აღდგეს და სუფთა ლაბორატორიებში დადიან თეთრი ხალათებით. ამ ძიმე დღეებში სტუდენტები უფრო დარწმუნდნენ, რომ კახა ბენდუქიძის კოლეგები გახდებიან. კახა ბენდუქიძე საბუნებისმეტყველო მეცნიერებით ბავშვობიდანვე გადაცებული იყო. არაყიშვილის ქუჩაზე სახლში, სადაც ის გაიზარდა, მისი ინტერესების შესახებ მეზობლებმა ციცებდნენ. ამიტომ არ უკვირდათ, როცა ბენდუქიძის მათემატიკოსი და ენათმეცნიერი მშობლები კახას ცხოველებს ხშირად მეზობლებთან ეძებდნენ. ერთხელ მართლაც კურიოზული შემთხვევა იყო, შემოვიდა ჩვენთან ქალბატონ ჯულიეტა, ხშირად შემოდიოდა, ახლო ურთიერთობა ჰქონდა, ეს კარები ასეთ არც იკეტებოდა მაშინ, ისეთი დრო იყო, შემოვიდა და ძალიან ისე ჩაოლებურად უბრალოდ იკითხა, რომ დაგვეკარგა გველიო, კახას გველი ხომ არ გინახავ, თქვენთან ხომ არ შემოსულავ. ჩემი უფროსი და ძალიან დაიბნა და უთხრა, რომ რაც არ გინახავს, მაგრამ მოგზანდეთ ნახეთო და თუ რომელიმე ესეთი ადგილი უყვარს ამ არსებას ესეთი. დაარო შეამჩნევს და შემოვიდა, მიიხედ, მოიხედა, სადღაც შეიხედა და არაო ალბათ სადღაც თვალთან დაიმალაო და ეს ამის შემდეგ ძალიან სახუმარო თქვა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემდეგ ბიოლოგიის სწავლა მოსკოვის ასპირანტურაში განაგრძო. მისი კვლევები ძირითადად გენური ინჟინერიის, ახალი ტექნოლოგიის და ახალი ვაქცინების შექმნაზე იყო ორიენტირებული. მათ შორის პირველი სერიოზული ბიზნესი სწორედ გველის შხამს უკავშირდება. ბენდუქიძეს დიახაც, კახას მე შევადარებ ენდრიუ კარნეგის დანათებია უკვე ყველასთვის და საფუძველი მე მაქვს იმის თქმის, რომ ის ზრუნავდა საქართველოსთვის, როგორც კარნეგი ამერიკისთვის, თავის სიცოცხლეს მისცა ავანსად, რადგან ის გახდა სულიც ესთეტი, კარნეგიც ხოლიც ვერ დაარსა, მაგრამ გვაჩუქა უნივერსიტეტი. ბავშვობიდან მეგობრობდნენ. კოტე ყუბანაიშვილი კახა ბენდუქიძის და მისი ოჯახის უახლოესი ადამიანია. როგორც თავად ამბობს, ყველაზე რთულ და მარტივ, გენიალურ წინააღმდეგობრივ და საინტერესო კაცს ეს ქვეყანა რომ ვერ აიტანდა, თავიდანვე იცოდა. მთხარი რომ მე შეიძლება მეოთხარი მთელი ეს არ ქონდეს გადათარგმნილი მთელი ღვთაებრივი კომედია, მაგრამ აი მეოთხარი წარწერა ჯოჯოხეთის კარიბჭეზე ნამდვილად თარგმნილი მაგრამ. უცებ აი დამთავრებული არ ქონა ასტავნაძე ჯდუს საქსუდა იდუსში როგორ თარგმნია. ეს თარგმნება ის წარწერა და მეც აღარ დავა იმას ხენ და მეოთხარი ჭეშმარიტი კი რომ დამიფარა თავის უბეში, თქო მეატოვა შემომსწრელო გარეთ ნუგეში. ხა აღარ გაჩერდა და ზილიჟის პაიზა და პალავინი როგორ თარგმნიო. მეოთხარი მე ხო გითხარი რომ წარწერა მაქვს მარტო ნათარგმნია, მთელი ის არა მაქვს ნათარგმნი მეოთხე და ისე რომ მეთარგმნა იცი როგორ თარგმნიდი და როგორ და მეოთხარი ამ გამსახურდია ეს თემის თარგმანი მოიშველია რომ უსიერტევში ამ ცხოვრების უს ნახევარ გზაზე მე ბენდუქიძის გადავწყვიტე მოყვანა აზზე მეთქი და აი ესე დაიწყო შენი მეგობრობა და საქართველოში იმ დროს დაბრუნდა როცა ქვეყანა ახალი გამოწვევების წინაშე იდგა. 2004 წელს ბენდუქიძე ეკონომიკის მინისტრად დაინიშნა და თავის თავზე აიღო ყველა იმ სისტემის ნგრევა, რომელზეც იმ პერიოდში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა იდგა. ის მალე იქცა საყოველთაო მითქმა-მოთქმის ლეგენდების ობიექტად. არა მხოლოდ მანკიერებასთან მებრძოლ რეფორმატორად, დიდარ ქართველად, რომელიც სამშობლოში ქვეყნის გადასარჩენად დაბრუნდა, მილიონერად, რომელსაც შეეძლო ეცხოვრა უფრო წყნარად დანარჩენ მსოფლიოში ვიდრე საქართველოში. ის იქცა საბავშვო ბაღში შემოვარდნილ ბულდოზერად, მტრის ხატად, ტრადიციებთან მებრძოლ ქვეყნის გამყიდველად და ბენდუქიძე იუდად.
მარიამი როგორც მისი თავის ბევრი ბავშვი ტელევიზორის ეკრანთან გაიზარდა და დიდი კაცი ციქედან ახსოვს. არ მიყვარდა უბრალოდ, იმიტომ რომ სხვებს არ უყვარდათ. ანუ ეს იყო ჩვეულებრივი, როგორც ხდება ხოლმე, ვიღაცის აზრის ქვეშ ვიყავი მოქცეული და ეს არ მიყვარდა. ოღონდ არ მეზიზღებოდა არაფერი. უბრალოდ ბენუქიძეს რო ახსენდნენ, უარყოფითი ემოცია მქონდა რა. თან ის ბავშვობაში მქონდა ჩარჩენილი ერთი ბლოგზეც მიწერია. აი ეს მომენტი, რომ რაღაც ვიღაც ქალები კივიან ბენდუქიძე იუდა და უცებ რაღაც ბენდუქიძის ის არის კადრი. ისე მოხდა, რომ ბიოლოგიის სიყვარულმა მაინც ბენდუქიძის უნივერსიტეტში მოიყვანა. მარიამის გაცნობა მისი ბლოგის წაკითხვის შემდეგ გადავწყვიტა. დაუბლებული ბავშვები, ჩვენ და ბენდუ. ამ პატარა ბლოგში კახა ბენდუქიძის მოკლე ბიოგრაფიას ამოიკითხავთ. მიხვდებით, როგორ გაიმარჯვა მან ყველაზე, ვისაც საკუთარი სიბნელის დამარცხების არეშენია. გენის გენიალურობა არის სიმარტივეში, რომ ჩვენ არაფერს არ გვასწავლიან, არანაირ იდეას. უბრალოდ გვეუბნებიან, რომ იაზროვნეთ, თქვენით გადაწყვეტეთ რა არის მართალი და რა ტყუილი. თქვენით გადაწყვეტეთ, ბენდუქიძე არის იუდა თუ არ არის იუდა და არა ის, რომ ვიღაცამ თქვა ეს. Facebook-ის გვერდი ბენდუქიძე იუდა თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებმა, თეკლა ვეკუამ და მარიამ ბაჭელიძემ შექმნეს, სადაც ძირითადად აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტების სწავლის და პროგრესის პროცესზე ყვებიან. ხშირად იუმორით და სკეპტიკოსებსაც დასცინიან. განცხადდნენ და ეს ბენდუქიძის მონები, ნუ ეს ხო ყველაზე ისეთი მარტივი და კარგი კომენტარი, რაც კი დაწერილა უთ დაკავშირებით და ну, მე რა უკვე ძალიან რაღაც ფიქსე ვიყავით უკვე სტრესის და იცო გავიგეთ რომ ბატონ ახას უნდა ჩვენთან შეხვედრა. და ეს იყო ძალიან მოულოდნელი ჩვენც, იმიტომ რომ მანამდე ვიცნობდით მხოლოდ ეს შორიდან მისალმებით, შორიდან ღიმილით და თანგოედებოდა ხო და რო დაგვიბარა ეს დამორცხებულები ავედით კაბინეტში, აგვიყვანეს უფრო სწორედ. შევედით და მისალმების ნაცვლად კითხულობ რაღაცას იმაზე კომპიუტერში. და კითხულობს საშინელ ლანძღვას თავის მიმართოვანთ და მე მოგუბრუნდა და გვეუბნება. მე რომ აი ეს ყველა კომენტარი გულთან მივიტანო, უნდა ვიცე სახში არაფერი არ უნდა ვაკეთო. და თქვენ ცხოვრებაში ნებისმიერ მომენტში კიდე რაღაც კეთებით და საოცრად დადგება ესეთ მომენტი, როცა თქვენი საქმე არ ანუ ცნობილი ადამიანს არ მოეწონება და ამიტომ ჯობია რომ თქვენ თვითონ იყოთ დარწმუნებულები იმაში, რომ აკეთებთ და მაშინ ცოტა პათეტიკად მომეშვიანე მის ნათქვა, მაგრამ მე აი ცოტა დრო გავიდა, ძალიან ბეჯეტავდა კი მართლა ისეთ მდგომარეობის წინაშე, რომ მე ვხედავ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიბსნე იყო, რაც კი თეკლამ და მარიამმა დრო გააჩერეს Hello Kitty-ის საათებზე, რომელიც გაცნობის დღეს გოგოებს კახა ბენდუქიძე მაჩუქა. ამ შენობაში 3500-ვე სტუდენტს თავისი ძვირფასი მოგონება აკავშირებს მასთან. ძალიან მინდა დარა პირადად შევხვდრათე და ლექციიდან, ამ საჯარო ლექციიდან რომ ჩამოვიდა ქვემოთ ფოიეში ველოდებოდაც კი ველოდებოდი კართან რომ მეთქი ხა გამოვა და შევხედა და ისე შემომხედა რაღაც ისეო და კი შემომხედა და კამერა მე გამარჯობა ეს აი ძალიან მაფასო ფამადამი შეყო თამდაბალი მიუხედავად ამ ხელა განათლებისა. ერთ-ერთ შეხვედრის დროს თუ რამ პრობლემა გექნებათ სტუდენტებს, რომ მოგწერეთ რა და ნა ეს ალბეთ ჩემ მეგობარს ეუბნები. Subject-ში რა ჩავწეროთ ერთ-ერთი. თორმე გაიგონა არ ვიცით. ესე ფალები დახვეწე როგორც შეიძლება. ჰა, Subject-ში შეუნამსო მიაწერე. კარგი, ნა არ მიწერია, მაგრამ ბენდუქიძე აღმოჩნდა რაღაც ხალხი ამ ახალი რეალობის. და შეიძლება დადებით კონტექსტში წავიღოთ და ვაპოვოთ კონტექსტში. იმიტომ რომ თუ დადებითად მივიჩნევთ ამ რეფორმების გატარებას, იგი ბენდუქიძესთან ასოცირდება. და თუ მივიღებთ უკვე ნეგატიურ კონტექსტში, ასევე ანალოგიურად ასოცირდება ბენდუქიძეს. ერთი პოსტი მახსოვს განსაკუთრებით, მე ვამაყავ ჩემი სტუდენტებით ეწერა და აი მაშინ ვხედავ რომ მინდოდა რომ ჩემითაც ამაყავენ, ეს და ის სულ მოთქმელობებოდი რომ ის ჩამოვა და აი ყოველ დღე ვკითხლობდი რომ აი ხო არ აი როდის შევხვდებით და აი მერე ვიხდით რომ აღარ შევხვდებით, მაგრამ ჩვენთან არის. სულ ჩვენთან არის და სულ ჩვენთან იქნება. კახა ბენდუქიძე იძულებული გახდა საქართველოს დაეტოვებინა. 2014 წლის აგვისტოს შემდეგ ის თბილისში აღარ დაბრუნებულა. რუსეთში და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში უმსხვილესი ბიზნესის მართვის, ურთულესი კრიზისის უპრობლემოდ გადალახვის დიდოსტატმა საქართველოში ზეწოლას ვეღარ გაუძლო და ქვეყანა დატოვა.
დატოვებს ოდნის ფონდი, ორი ყველაზე წარმატებული ქართული უნივერსიტეტი და 3500-მდე სტუდენტი. დევნილობაში შეიტყო, რომ სასამართლო მის სახელმწიფოსთან ბრძოლაში გაამართლა და მისი მრავალმილიონიანი ინვესტიცია აღიარა. უკრაინის ეკონომიკის სპეციალური საბჭოს წევრი ბოლო დროს ხშირად დადიოდა კიევში. ერთი კვირის წინ შვეიცარიაში გულის დენტირება გაიკეთა და არც ისე რთული ოპერაციის შემდეგ ლონდონში გადაფრინდა. როცა დაგეგმო შეხვედრაზე აღარ გამოჩნდა, სასტუმროს პერსონალმა 58 წლის კახა ბენდუქიძე თავის ნომერში გარდაცვლილი იპოვა. ექსპერტიზის საბოლოო პასუხი ჯერ უცნობია. წინასწარი მონაცემებით სიკვდილის მიზეზი გულის უკმარისობა. რომ გავიკეს ამბავი არ დავიჯერე და ვფიქრე ახლა გამოვა და იტყვის თავისი წარეენით, რომ რასისულელია ძალიან გინდოდათ, მაგრამ ველოდები, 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 არაფერი არ ცვლილება. და მომიწია საკუთარი თავის დარწმუნება ამ ამბავში. და რა ვიგრძენ? პირველი დღე ვერც ვერაფერს ვერ მიხვდი. ალბათ უნივერსიტეტში რომ მოვედი და ხედავდი, აი რაღაც დაგუბებული სევდა იყო რა, რომელიც როგორც კი ჩვენ სწავლობთ ყველაფერი ჩვეულებრივად გრძელდება, მაგრამ აი სხვანაირი სუნი დგას თითქოს უნივერსიტეტში რა. და მივხვდი რომ გავიზარდეთ ჩვენ, ანუ ასე თუ ისე კახა რომ იყო, თავს უფრო მეტად დაცულად გრძნობდით და აბა გაგვიბედონ ჩვენ კახა ყავს რაღაც ეგეთი და ეხლაც აბა გაგვიბედონ და ფაქტობრივად ჩვენ და ადამიანის ჩვენ ინდივიდების და ცალკე მე ჩემი თეკლა და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი და ჩვენ უკან ჩვენ შეძლო საზღვარი არ აქვს და ამას ნებისმიერ ადამიანს დაუმტკიცებთ, რომელიც დღეს ძალიან ისე სკეპტიკურად გვიყურებს. დარჩით ჩვენ, დარჩა ადმინისტრაცია და არავის არ მიცემთ უფლებას, რომ ის დიდი საქმე რაც ამ ადამიანმა დაიწყო, ვინმე ან გააფუჭოს, ან რამე სხვა მოხდეს. უცნაურია, მაგრამ ამ ახალგაზრდა გამოუცდელ ბავშვებს საერთოდ არეშინიათ მომავლის. სტუდენტები ელოდებიან ახალ პრობლემებს უნივერსიტეტების გარშემო, მაგრამ ამბობენ, რომ ეს შენობა ჩვენივე გულივით რიტმულად ცემს. მიუხედავად იმისა, რომ კახა ბენდუქიძის გული რამდენიმე საათია გაჩერდა. ბენდუქიძე არასდროს ყოფილა სენტიმენტალური ადამიანი, თუმცა ეს ინტერვიუ მაინც წინასწარმეტყველებას გავს. კაბინეტი არ მაქვს ჯერ ნიგომში უნივერსიტეტში, ხო და? მე ხა კაბინეტს გავაკეთებ და ეს ხდება ცხოვრებაში ჩემი ბოლო კაბინეტი. აჰა. ნუ, რამდენიმე წლის შემდეგ, ბევრი წლის შემდეგ, იქიდან წავალ პენსიაზე, ან შეიძლება იქიდან გამოჩვენო. ჰმ. ნუ, кайგებით. ანუ ის პარაშუტი არ მოაწყობინე, ანუ ეს დამთავრება ჩემი აქტიური საქმეა თუ ან ცხოვრება?